Dice uno, ni de otro y dice uno. Vamos,
Gianelli, ti ha che tu una data, ha che tu mi giù. Ვიჩო, გაიხავით ადგილები. Ξένια με το! Analize. Ai bişev, filo. Analize. 15 dan psas gaxede jer. Mokhra. Şekra. Şekidi. Ieci! Unde ato e? Ანელიძე. არათ 7-დან. ოღონ დარწმუნებული იყავი შენ თავში. იცო გაფერასი არ და თუ და. მინდა მარა როგორ მოგწოდოდო. არა, გადმოავდე ყუთი, ან მოდი არ. ო, რა. გვენს მე მოვისანახარ. ვისანახარ, ვისან. ვისთან მოხვედით აქ? მე სად მედიხარ, მაშინ უყურეთ რა. მოიპარეს ერთხელ ყველა. არაუსავ ჯანელიძე, არაუსავ, მოსო ფეხი გაასწორე ახლა, არაუსავ. აი იყო. მოცხერ.
გოჩი უკაკადი გოჩი კიდე უკან ხელი გაუში მაგას დავაივედო Thank you.
გაუგებულია. Thank you.
ჯიშა სამხელა 4-იანი ატენი. ვიჟა საძრო ის ნომერი ვაიკაზე. დიდი. შეკრა. ლატოშიბა ბიჭო 22 ფარ სიგნი ლატოშიბა გულმა მიგზნა დაინახე მანამდეც დავაფიქსირე კადრში ოცხოეს გოჩი კონტაქტში ხარ პასი არ მოაგდო აღარ ჩერდება. ჰა? არა ხო ჩავდო. მეთქი მე მეკითხები. არი შენია ჩიტა. ხალი შეფერე განშეგა. Thank you.
Thank you.
Şaşan gaksos rauto. Şadi Bicho! Kalk kaçır!